მზად ვარ რისთვის? ყველაფრისთვის, ისე როგორ მე მესმის რომ სიტყვა ყველაფერი თან არაფერია, მაგრამ ქართულად მაგარი არის, არის ყველა ფერი. ყოველთვის მეტყობა ჩემი ყველანაირი ემოცია სახეზე და ფერზე. ალბათ მაშინ, როდესაც მღერი. და თუ შეგიძლიათ ლექსი თქვა დაჯერებული. თები აჭრელდა როგორც ჟირაფი, მატარებელი მიქრის ბინდებათ, გვიახლოვდება ციფის გვირაბი, თქვენ ხომ არაფრის შეგეშინდებათ. რამ სიმაღლეა თავდაჯერებულობა ჩემი გვარის ხელა. ისე როგორი სიარული აქვს? შეყარებულთან რომ გეჩქარება, გასწავლოს როგორ მიდიხარ. უნდა იყო ამის ის მზად. After all this time, baby, finally I found my inner peace. ეგ არ ვიცი რა არის. პოზა გავაკეთო. ეს ადამიანი არის ბედნიერი, ლაღი, თავისუფალი, ამ დროს შეიძლება ვიღაცას მაღაზიაშიც გაეგზავნო და ასე შემდეგ. შენ რაღაცა გააკეთე, რაღაც დიდი შრომა დახარჯე და შენ მიეცი შენ თავს უფლება რომ იყო უთარტელი. გაჩნია დიაპაზონს რა მხელა არის სასამპატიებელი. თუ ფილოსოფიურად მიუდგებით, პატიება ყოველთვის შეიძლება, მაგრამ აღდგენა ყოველთვის არ შეიძლება. ბოლოს რა გაუბედე? 10 დღეში დავდი 1 მეტრი. პირველად როცა მანქანაზე დავჯექი, ეს იყო 12 წლის წინ და საკმაოდ დაძაბული ვიყავი. რაღაცა იმას დავეჯახე ხე სეზონში. არა უშავს ყოველს თქვენი ხანდახ. მზად ხო? მე ოცნებების ასრულებას ველოდები 2020-ში. თუ სურვილს დაწერ ფურცელზე, დიახ, დაწვავ, შემდეგ ამ ფურცელს და ჩაყრი შამპანებში და დალევა, აუცილებლად დაგიხდება. თავგადასავალისთვის ვარ მზად ადამიანი, რაღაც დიდი თავგადასავალისთვის. ჩვენ სლოგანი გაგრძელებაა. მზად ხარ ნებისმიერ თავგადასავალისთვის, რომელიც იგივე.